მოხარული ვარ, რომ ვაგრძელებთ კულინარულ მასტერკლასებს სოლოსთან ერთად და ამჯერად სოლო ვოიაჟერთან ერთად ჩვენ გავემგზავრებით ავსტრიაში და გავაკეთებთ სამ ძალიან ტრადიციულ ავსტრიულ კერძს. პირველი იქნება, რა თქმა უნდა, ვენური შნიცელი, რომელსაც აუცილებლად გაუკეთებთ თავის განსაკუთრებულ იეგერ სოუსს და დესერტად მივირთმევთ ვაშლის შტრუდელს ვანილის კრემთან ერთად. დღეს ჩვენ მოვამზადებთ ტრადიციულ ვენურ შნიცელს. ტრადიციულად ვენური შნიცელი კეთდება ხბოს ხორცისგან, მაგრამ ჩვენ გავაკეთებთ დღეს ქათმის ხორცისგან. ქათმის ხორცის თეთრ ნაწილს კერძს გამოვიყენებთ და პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა ცოტაოდენი მარილი მოვაყაროთ, შავი წიწაკა და ეხლა ამოვავლოთ პირველი ფქვილი ყველა მხრიდან, შემდგომ კვერცხი, დავწვრიტოთ და ბოლოს საფენები. ამასობაში გავახუროთ ტაფა კარგად და მოვასხათ ზეთი. შეიძლება იყოს მიწის თხილის ზეთი, შეიძლება იყოს სიმინდის ზეთი, შეიძლება იყოს წიფლის ზეთი. აი თქვენ თვითონ მიხვდებით, ჯერ არ არის მზა, ცოტა კარგად უნდა გახურდეს. აი რომ ნახავთ რომ უკვე ზეწბოლი ასდის, შეგიძლიათ რომ შეწვათ ჩვენი შნიცელი. და სულ რაღაცა ერთი წუთიც არ უნდა, იმიტომ რომ ქათამი ძალიან თხლად არის დაჭრილი, დაბეგვილი, ასევე ხორცისაც თუ გააკეთებთ, ხორცი ძალიან თხლად უნდა იყოს დაბეგვილი და როგორც კი გაოქროსფერდება, აი ესე ამასაც უკვე შეგიძლიათ ამოატრიალოთ. და თითო-თითო წუთი ორივე მხარეზე საკმარისი იქნება და თქვენი შნიცელი მზად არის. აუცილებლად გადმოვიტანოთ ჩვენი შნიცელი ქაღალდზე, რომ ზედმეტი ცხიმისგან დაიწრიტოს და კლასიკურად გავაფორმოთ ლიმნის ნაჭრებით. აი ესეთი მშვენიერი შნიცელი გამოგვივიდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ეს მოგეწონება და მოგინდება, გაგიჩნდება სურვილი, რომ უფრო მეტი ისწავლოთ და გელოდებით ყველას კულინარიუმში. ნახვამდის.